მოგესალმებით, მადლობაც მოგახსენეთ მოგზაურობისთვის. მინდა რამდენიმე გამარტივება გავაკეთო ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებთან დაკავშირებით. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ქვეყნის ფინანსურ და მაკროეკონომიკურ სტაბილურობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. Ამის გარანტი არის ეროვნული ბანკი, ჩვენ არაერთხელ გვითხრი ამის შესახებ და არამარტო გვითხავს, არამედ საქმე დაგვიდასტურებია გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი შოკების დროს. Ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. Როგორც წესი, ცენტრალური ბანკები არ აკეთებენ კომენტარს მოკლევადიანი ვალუტის ფლუქტუაციის დროს, მაგრამ ვინაიდან სახეზე არის მნიშვნელოვნად გაუარესებული ეკონომიკური მოლოდინები და არასტანდარტული ეროვნული ვალუტის ფლუქტუაცია, მინდა გავაკეთო განმარტება ამასთან დაკავშირებით. ეროვნული ვალუტის გაუფასურებას აქვს როგორც შიდა, ასევე გარე ფაქტორები გამოწვეული მიზეზები. Ბოლო 7 წლის განმავლობაში ისტორიულად გამყარებულ დოლართან ერთად ადგილზე გვაქვს შიდა სავალუტო შემოდინებების ძირითადი წყაროების შესუსტება ან კლება. ამავე დროს ჩვენი გათვლით ეს დისბალანსი უკვე აღმოფხვრილია და უკვე ასახული არის ლარის გასვლით კურსში. რაც შეეხება იმ პროცესებს, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო დღეების განმავლობაში, იგი დიდწილად გამოწვეულია ბაზის მონაწილეების აჟიოტაჟური ქცევით, რაც ზოგადად დამახასიათებელია ამ დროს ფინანსური ბაზრებისთვის. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბაზისის მონაწილეები და მოქალაქეები, რომლებიც იღებენ ან მიიღებენ იმპულსურ გადაწყვეტილებებს კონვერტაციასთან დაკავშირებით, როგორც წესი ყოველთვის ზარალობენ, ვინაიდან ყველა გაუფასურებას მოძებს გამყარება და ამას არაერთხელ ჰქონია ადგილი, როგორც დოლარი ლარის გაუფასურების დროს, ასევე დოლარი ევროს მნიშვნელოვანი ფლუქტუაციების დროს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ გასვლითი კურსის მერყეობა აისახება ზოგიერთ სასაქონლო ჯგუფზე, ჩვენ არ ველოდებით დაგეგმილზე უფრო მეტ ინფლაციურ ზეწოლას. ამის მიზეზი კი არის ორი. პირველი, ყველა ძირითად სასაქონლო ჯგუფზე, მსოფლიო ბაზარზე, ისე სასაქონლო ჯგუფებზე, როგორიც არის ნავთობი, როგორიც არის ხორბალი, შაქარი, ზეთი, მნიშვნელოვანი ფასების კლება. მეორე მიზეზი, რატომაც ჩვენ არ ველოდებით მნიშვნელოვან ინფლაციურ ზეწოლას, ეს არის მონეტარული აგრეგატების ფაქტორი, უფრო მარტივად კი ფულის მასა შარშანდელისგან განსხვავებით არ გაზრდილა და უფრო მეტი, მთავრობასთან კონსულტაციის შედეგად მინდა გითხრათ, რომ დეკემბერში ბიუჯეტის დეფიციტურ ხარჯვას ადგილი არ ექნება, რაც კიდევ ერთხელ შეასუსტებს ზეწოლას ინფლაციას. სამწუხაროდ ამ დროს ყველაზე მეტად ძალდება ჩვენი ის მოქალაქეები, რომელსაც სესხი აქვს დოლარში, ხოლო შემოსავალი ლარში. აქ პასუხიანი მხოლოდ ერთი, ჩვენ გვჭირდება ეკონომიკური ზრდა, საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურიდან გამომდინარე ეკონომიკის დისპირობებში საშუალოვადიან პერიოდში ლარს ყოველთვის ექნება გამყარების ტენდენცია. და ბოლოს აუცილებლად მინდა აღვნიშნო, ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით და ვაანალიზებთ მიმდინარე პროცესებს. და იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავინახავთ კიდე უფრო გაზრდილ ნეგატიურ მოლოდინებს და რისკებს, ჩვენ განვახორციელებთ მნიშვნელოვან და მოცულობით ინტერვენციებს ჩვენსთან არსებული ყველა ფინანსური ინსტრუმენტის გამოყენებით. იმისთვის, რომ სიტუაცია იყოს სტაბილური, ხოლო დასკვნის სახით რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ყველა ჩვენი გამოწვევის წამალი, რეცეპტი არის მხოლოდ ერთი. ეს არის სწრაფი ეკონომიკური ზრდა. სათავე უპასუხოთ ჩვენს კითხვას. მაგალითად, თუ შეიძლება, რომ ვიყავით, სადაც შეიძლება დაექცეს ლარის კურსი, ესე თქვა, და ნიშნული რაზე შეიძლება ის საბოლოოდ შენარჩუნდეს ფინანსთა მინისტრის კომენტარებით, რომ ჩვენ ნიშნული არ აღარ დაგვიდება. თქვენი პროგნოზი როგორია? კიდევ ერთხელ მინდა გავნეორო, ჩვენი გათვლებით მიმდინარე დისბალანსი გამოწვეული ჩვენს მიერ უკვე ჩამოყალიბებული მიზეზებით უკვე ასახულია ლარის კურსში. და ის, რასაც ჩვენ თვალყოფს ვადევნებთ ბოლო ორი დღის განმავლობაში, არის კიდევ ერთხელ ვამბობ აჟიოტაჟური ქცევის შედეგი. ამიტომ ჯამურად არანაირი შფოთვის საგანი არ არსებობს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი საფრთხე არ ემუქრება არც ფინანსურ, არც მაკროეკონომიკურ საბოლოოდ. ვისგან მიიღეთ დაპირება პრემიერში, როგორც ვიცით, იმის შედეგი არის თუ ფინანსთა მინისტრთან ჩვენ ქონდა კონსულტაციები მთავრობასთან,
გამიხილეთ ყველა საკითხი, რომელიც გავლენას ახდენს ამ პროცესებზე და იმისთვის, რომ დამატებითი ფაქტორი გამოირიცხოს კიდევ უფრო მეტი ზეწოლის ამ კონიუნქტურის შედეგად, რეალურად შევთანხმდით იმაზე, რომ დეფიციტურ ხარჯვას დეკემბერში ადგილი არ იქნება. ეს კითხვები მაგრამ გიორგი, ნაციონალურ მოძრაობაში დღეს გააკეთეთ განცხადება, რომ რეალურად საქართველოს ეროვნული ბანკს გააჩინა ის რეალური დეფიციტი, რაც შეძლებს ლარის გამყარებას. თქვენი აზრით, თქვენ როდის შეხვდით საჭიროებს, რომ ეს დეფიციტი გამოიწვიოს და არის თუ არა ის, ვთქვათ, ის დრო, ეხლა ამ ფაქტს, რომ მოხდეს ამ რეალური დეფიციტის გამოყენება ამ პროცესის გასამიმდევრო? ჩვენი მთავარი ამოცანა და კონსტიტუციური მანდატი, ეს არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ინფლაციური ზეწოლა იზრდება და იგი ხდება ჩვენს მიერ დაგეგმილ მიზნობრივ მაჩვენებელს, ამ შემთხვევაში ჩვენ განვახორციელებთ ყველა ჩვენ ხელთ არსებული ინსტრუმენტების გამოყენებას. ეს არის ჩემი პასუხი ამ კითხვაზე. კომერციული ბანკების მხრიდან ამ პროცესის აქსელერაციას ან ზეწოლას ან ერთი ან მეორე მიმართულებით კატეგორიულად გამორიცხავ, ესეთი რამე არ მომხდარა არასდროს ჩვენი ეროვნული ბანკის, ჩვენი და ჩემი გუნდის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობაში ყოფნის დროს და არც მოხდება მომავალში ჩვენ ამ პროცესებს ძალიან კაცად ვაკონტროლებთ. ზოგადად ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ რეგიონში ვითარება არის ძალიან რთული. ძალიან რთული არის ყველა მიმართულებით, გეოპოლიტიკური მიმართულებით. უმეტეს ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში არის საკმაოდ რთული ვითარება, რაც რა თქმა უნდა ახდენს გავლენას ჩვენ საგანმანათლებლო ბალანსს. ამიტომ ამ პირობებში საჭირო არის კიდე უფრო მეტი ძალის ხმევა ეკონომიკის ლიბერალიზაციის თვალსაზრისით, საჭიროა კიდე უფრო მეტი ძალის ხმევა ინვესტორებთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ვინაიდან საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკის დისთვის აუცილებელი არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა იმ ფონზე, რაც ხდება რეგიონში, მოითხოვს კიდე უფრო მეტ ძალის ხმევას, ვიდრე ეს ოდესმე ყოფილა აქამდე. ჩვენ მნიშვნელოვან ინფლაციურ ზეწოლას მთლიანობაში სამხედრო ფასებზე არ ველოდებით დასახელებული მიზეზების გამო, როგორც გითხარით, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ზეწოლა გაძლიერდა, თუ ჩვენ დავინახავთ, რომ მოლოდინებმა ეს ყველაფერი გადაიზარდა ეკონომიკურ მოლოდინებში, ეს ყველაფერი გადაიზარდა ინფლაციურ მოლოდინებში, უკვე დავიწყეთ ძალიან აქტიურ ჩარევას და ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა გაგვაჩინა ყველა ბერკი. ბოლო კითხვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არც მონეტარული და არც ფისკალური გავლენა ფულის მასაზე დღეს არ არის მაპროვოცირებელი ლარის კურსის გაუფასურებას. ჩვენ თუ შევხედავთ ფულის აგრეგატებს, ფულის აგრეგატების დას ადგილი არ აქვს, განსხვავებით ჩაშენდელი წლისგან. წელს ამის მიზეზი არის განსხვავებული, რაზეც მე ვისაუბრე, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არანაირი განსაკუთრებული შფოთვის მიზეზი არ არსებობს, რა თქმა უნდა, იმ დათმით, რომ ეს არის ძალიან მტკივნეული იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს კი აქვს დოლარში, როგორც აღნიშნა და შემოსავალი ლარში. დიდი მადლობა.